ზღვაზე, ხო, ეხლა ვემზადებით და ომალიკო, ამოიღე კუპალნიკები მანდედან. რებს აკეთებ ეგ? ხო. აუ, ისეთი რუჯი უნდა მივიღო თბილისში რო ჩამოვალ, ჩოკოლატა დაბრუნებულაო, ასე თქვან. აუ, ანასტასია, შემოდი ხოლმე რა წყალში, მარტო პლაჟზე რო წევხარ ხოლმე. შენ მიკონტროლე ხა სად ჩამოვალ და სად დავწვევი. ინგა რა მეკრემი მოგაქვს რუჯისთვის? რა ვიცი, ძეცკი კრემი გიჩავდე და. რა ძეცკი, რამე ნორმალური წამოიღე. აუ, ჩემი ვარდისფერი კუპალნიკები მრჩებოდა. დე ამან ამ ტრონს იქით უნდა იაროს იქ, სირცხვილია. ზღვაზე მიდიხარ ბიჭო, რა სირცხვილი, ყველა ეგრე დადის იქ. აი, ეგ არ ვიცოდი. მასო გავარკვიე. ტიტოლი გოგოებიც იქნებიან იქ და ფოტოებს გამოგიგზავნი ხოლმე. ინგა რა ადგილას მიდივართ ქობულეთში? თიკოს აინტერესებს. ქობულეთში ვიქნებით 600-იანებში. როზმარი დეიდამ დაიგულა უკვე ერთი ოთახი. აუ, როზმარი დეიდაც უნდა იყოს იქ, მე ახლა წამოვალ. არა ბიჭო, ბინა გვაშოვნინა უბრალოდ. აბა მზად ხართ, იწყება გულაობა.